გვინია რომ უფრო მნიშვნელოვანია ფოტოებით გამოცემული რეალობა, იმიტომ რომ ჩვენი ენა უკვე ვეღარ იტევს ასე ვთქვათ ამ გამოსტილების ექსპრესიას და ემოციებს. Emotions got to choice, as what empathy is დადაბლება საკმაოდ მარტივი არის, იმიტომ რომ შენს თითქოს უხილავი ბარიერი იქნება კამერით შენსა და ობიექტს შორის და ამიტომ ემოციები იმ მომენტში არ გაწუხებს, მაგრამ როდესაც მე ათვალიერებ და ხედავ რომ ამ ყველაფერს როგორც გამოსტილება ისე უყურებ, მე როგორც ზარართული არ პირველად როდესაც იწყებ გადაღებას, ახლა როდესაც ჩადიხარ უცხო ადგილზე და არ გაქვს გავლილი ადაპტაცია, ზარართული არის ის ბარიერი და დააძლიო, რომელიც აუცილებლად დააძლიო, რომ მიიღო კარგი ფოტო. და შესაბამისად, რავი, მითქოთ ომის დროს ძალიან ფაქიზი და ვიწრო ხაზი არის, რომ არ გადაკვეთო პირადი სპეისი, რომ ადამიანს არ შეუქმნა დისკომფორტი. აა ესეც უნდა გაითვალისწინო და რა ზარართული არის, წარმოუდგენლად რთული არის. ეს კადრი იყო ძალიან ემოციური, როდესაც ადამიანები გადმოვიდნენ უკრაინიდან და ნუ პოლონეთში იყვნენ და უკვე უწევდათ რომ სახლი დაეტოვებინათ და მატარებელს ეულებოდნენ რომ წასულიყვნენ და ნუ მამამისს გასტირდნენ რომ ის დატოვეს უკრაინაში. უკვე ამ მომენტისთვის ორჯერ ჩავედი უკრაინაში, როდესაც ომი დაიწყო. მას შემდეგ პირველი ჩასვლა არ იყო ისეთი რთული, იმიტომ რომ პოლონეთს და უკრაინის საზღვარზე ვიყავით ქალაქ მედიკაში და ეგ არც თუ ისე ვთქვათ საშიში არით. სამისად ომთან ახლოს არანაირად არ ყოფილა, რამდენადაც ვთქვათ მეორე წასვლა იყო, ეს პირველი წასვლის ფოტოებია. ემოციურად ძალიან რთული იყო, ალბათ პირველი წასვლა უფრო მეტად, იმიტომ რომ გაცილებით მეტი ადამიანს ველაპარაკე, ვესაუბრეთ და ამ ადამიანების ისტორიების მოსმენა ძალიან ძიმე მოსასმენი არის, იმიტომ რომ ომს გამოქცეული ხალხი. ეგეთი ადამიანია რომ რაღაცებს ვიაზებ გვიან. სამისად რა დრო მჭირდება რაღაცა ბოლომდე გავიაზრო, სად ვიყავი და სად არ, ამიტომ როდესაც ვიღებდი უკრაინაში პირველად წავედი და ვიღებდი რეალურად რომ დავბრუნდი მე შევიგრძენი და გავიაზრე ყველაფერი. ეს მდგომარეობა მეხმარება იმისთვის, რომ იმ მომენტში მიუდგე საქმეს, როგორც საქმეს მიუდგებოდი და თქვა არ გადაგძლიოს რაღაცნაირად ემოციამ, ან თქვა არ შფოთვა არ ქონდეს, არ შეგეშინდეს, ან იქ უკვე საქმე არის ისე, როგორც უნდა შესრულდეს, ან პროფესიონალურად მიუდგეს. გამოფენაზე გაგრძელება ომის ფოტოგრაფიის, რომელიც 24 თებერვალს გორში სიმბოლურად გავხსენით. ის აერთიანებს 7 უკრაინელ და 5 ქართველ ფოტოგრაფს, რომლებიც სხვადასხვა დროს იღებდნენ 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომსაც და ასევე მიმდინარე უკრაინა-რუსეთის ომსაც. ფოტოების სელექცია მოხდა უშუალოდ ფოტოგრაფების მიერ მოწოდებული მასალიდან, რომელიც მოიცავს წმინდა დოკუმენტურ მასალას, რომელიც კარგად ასახავს მთელი მიმდინარე მოვლენებს, რაც დღეს ომის პერიოდში ხდება. ასევე კონცეპტუალური პროექტებია წარმოდგენილი, რომელიც ასევე კარგად გადმოცემს ადამიანების ემოციურ დამოკიდებულებას, თუ როგორ შეცვალა ომმა მათი პირადი ცხოვრება. ომია, რუსეთის მიერ ვართ ჩვენც დაბომბილები, ვიყავით და უკრაინაც კიდე უფრო დიდი დიდი დარტყმის მსხვერპლი აღმოჩნდა, ხო? თანაც ეს მიმდინარე რო არის, ეხლა საქრო საუბროთ, მაგერ ღინო გვაქვს მიირთვით, დაბრძანდით, რა კარგია გამოფენა, იქ ომია. რა ცოტა ბლოკავთ ადამიანები უკვე ამ ყველაფერს და ძალიან დიდი ტკივილია და დალინკო ამ ორი ომის, მე მგონი საუბარიც ზედმეტია რა. მე მგონი ნებისმიერი ჟესტი, რომელიც მიმდინარე ომს გვახსენებს, უბრალოდ ადამიანები ძალიან მიეჩვიეთ ამ ყველაფერს, ჩვენ კი არა, თვითონ უკრაინელებიც მიეჩვიენ და იქ არიან ეხლა ფიზიკურად, ნებისმიერი ესეთი ჟესტი მე მგონი ძალიან საჭირო არის რა. და ფაბრიკას თავის მხრივ აფიქსირებს ამ პოზიციას და აი ეს შეხსენება და ეგრეთ წოდებული ფუშინგი რო უწოდოთ, ცოტა ეგებ გამოფხიზლდეთ რა, მაგრამ თან უძლურნიც ვართ.
ღრმად არის ეს ყველაფერი გასაშუქებელი და გადასაღები, რომ მაყურებელს აგზნობინო ყველაფერი. ამას ვერ გააკეთებ ერთ კვირაში და ვერ გააკეთებ ერთ თვეში. ეს უმუდმივად უნდა იყოს იმ ადგილას, სადაც ხდება ეს ყველაფერი. წავიდოდი ომის შემდეგ პერიოდში აუცილებლად, იმიტომ რომ ის უფრო საინტერესო არის, როგორ ტრანსფორმირდება მერე ქალაქები და ადამიანები ამ ომის შემდეგ.